შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის ტერიტორიულ დეპარტამენტებში, როტაციის ფარგლებში დეპარტამენტების დირექტორები შეიცვალნენ. შიდა ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორად პოლიციის ვიცეპოლკოვნიკი მამუკა საღარეიშვილი დაინიშნა, რომელიც მანამდე ამავე დეპარტამენტის დირექტორის მოადგილედ მუშაობდა. კონსტანტინი ანანიაშვილი კი, რომელიც შიდა ქართლის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, აჭარის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორად გადაიყვანეს. რას უკავშირდება საკადრო ცვლილებები წინასაარჩევნოდ? ამ კითხვაზე საკუთარი პოზიცია და ეჭვები ოპოზიციას აქვს. ნაციონალური მოძრაობის წევრი არჩევნების შესაძლო გაყალბებაზე ამახვილებს ყურადღებას. შიდა ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის ცვლილება საფუძვლიან ეჭვს ბადებს იმისთვის, რომ ქართული ოცნება ემზადება არჩევნების გაყალბებისთვის, მაგრამ გაერთიანებული ოპოზიცია თითოეულ ხმას დაიცავს ამ მრჩევლის, ამიტომ მოსახლეობას მოუწოდებ ისინი მივიდნენ 28 ოქტომბერს საპრეზიდენტო არჩევნებზე. ვასილისა ჯაბახიძე ამბობს, რომ ხელისუფლება ძალისმიერი მეთოდებით აპირებს საპრეზიდენტო არჩევნების მოგებას. გორის საკრებულოს წევრს მაგალითად გასული წლის მარტში ბათუმში განვითარებული მოვლენები მოჰყავს. აჭარის პოლიციის დეპარტამენტს მაშინაც შიდა ქართლიდან გადაყვანილი პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი ხელმძღვანელობდა. ამიტომ ისიც ბადებს, რომ ერთი წლის თავზე ჩვენ ვნახეთ, რომ იგივე ცვლილება მოხდა, რომ შიდა ქართლიდან კადრის ცვლილება მოხდა აჭარაში და ჩვენ მივიღეთ, რომ დესტაბილიზაცია გამოიწვია აჭარაში და თითქმის სამოქალაქო ომამდეც კი მივიდა, ვინაიდან ჩვენ გვახსოვს დამწვარი მანქანები, საპატრულო მანქანები, რომელიც დაწვეს და ის ქაოსი, რაც გამოიწვია აჭარაში და მოსახლეობა, რომელიც აბსოლუტურად დაუცველი აღმოჩნდა. პოლიციის როტაციაზე კითხვები მესამე სექტორსაც აქვს. საიას გორის ოფისის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამით კანონი არ დარღვეულა, თუმცა გარკვეული ეჭვები მაინც უჩნდება. ჩვენ მონიტორინგის ფარგლებში ამ გადანაცვლებას თანამდებობრივ სათქმემდე დავაკვირდებით, თუმცა ამ ეტაპზე პირდაპირ კანონ დარღვევა არ იკვეთება, იქიდან გამომდინარე, რომ საარჩევნო კოდექსი ითვალისწინებს, რომ საარჩევნო სუბიექტების რეგისტრაციის ვადის გასვლიდან კენჭისყრის დღის დამთავრებამდე წესით აკრძალულია პოლიციის და პროკურატურის ხელმძღვანელი თანამდებობის პირდაპირ საკადრო გადაადგილება. წარმოდგენილ შემთხვევაში 22 სექტემბრამდე კანონიდან გამომდინარე ნება დართულია ასეთი გადაადგილების განხორციელება და აქ პირდაპირ კანონდარღვევა არ არის, თუმცა რა თქმა უნდა საეჭვო არის, რატომ მაინც გარკვეულია წინასაარჩევნო პერიოდში ხდება ასეთი საკადრო გადაადგილება და ამ პროცესს ჩვენ მონიტორინგს გაუწევთ, იქიდან გამომდინარე, რომ არ მოხდეს არჩევნების დღეს გარკვეული და წინასაარჩევნო პერიოდში არ მოხდეს მნიშვნელოვანი კანონდარღვევები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიციის ტერიტორიულ დეპარტამენტებში როტაციის შესახებ განცხადება დღეს გაავრცელა. უწყება საკადრო ცვლილებას არჩევნებს არ უკავშირებს.